საქართველოს პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით მთავრობის კანცელარიაში სახელმწიფო უსაფრთხოებისა და კრიზისების მართვის საბჭოს მორიგის სხდომა გაიმართა. პრემიერთან არსებულ საბჭოს სხდომაზე ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკური პროცესები განიხილეს. უსაფრთხოებისა და კრიზისის მართვის საბჭოს წევრებმა ამერიკის შეერთებულ შტატებში ირაკლი ღარიბაშვილის სამუშაო ვიზიტი შეაფასეს სხდომაზე, ამ ვიზიტის განხორციელების საკითხებზე იმსჯელეს. საბჭოს წევრებმა ასევე განიხილეს უკრაინაში არსებული კრიზისი და რეგიონული უსაფრთხოების საკითხები.